Europa s-a angajat în un festival, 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 s
სამსაცურო კომპლექსის ოლიმპიური სტანდარტებით. უკვე ეს მშენებლობა მიმდინარეობს 7-ზე მეტი, როგორც L Georgias წარმომადგენლები პირდებიან. უკვე გარდის ბოლოს აპრილის დასაწყისში გვექნება ჩვენ ახალი სამსაცურო კომპლექსი, სადაც შეგვიძლია მივიღო და უმასპინძლოთ ამ დიდ ჩემპიონატს და მომავალშიც ამ კომპლექსში შეუძლია ჩაატაროს როგორც ევროპის, ასევე მსოფლიო ჩემპიონატი სხვადასხვა წყლის სპორტებში. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტანდარტულ დარბაზებში ჩატარდება ტურნირი, ახალ დარბაზში ჩატარდება. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თვითონ პროექტირების დროსაც და შემდგომაც აქტიურად თანამშრომლობენ არქიტექტორებთან. ათა გათვალისწინებული ყოფილიყო ყველა ის მოთხოვნები, რა მოთხოვნებიც აქ საერთაშორისო ფედერაციას პარამეტრებთან დაკავშირებით დარბაზის და ეს ყველაფერი დაცულია, პროექტში ასახულია და მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი საუკეთესო დარბაზი იქნება კომპაქტური, სადაც ხელბურთს ფედერაციას საშუალება ექნება არამარტო 2015-ში, არამედ 2017 წელს მსოფლიო ჩემპიონატის თამაშების რაღაც ეტაპის გამართვა ამ დარბაზში. რაცთავარია საწვრთნელი პროცესისთვისაც, ისე რომ მოკლედ ხელბურთს ფედერაციისთვის ეს, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი სტიმულია შემდგომი განვითარების. სამუშაოებს ახორციელებს შეპესე ჯორჯია. სამეთვია რაც დაიწყეთ სამუშაოები. დაგეგმილი გვაქვს, რომ აპრილის შუა რიცხვებში უკვე დასრულდება მთლიანად კომპლექსი. ორი საწურავო აუზი გეტება, როგორც ვიცით. ერთი არის საფონი, მეორე 50-მეტრიანი ოლიმპიური სტანდარტების. ფაქტურას მიზეზი იმისო, რენოვაცო დანვადებში ან რამე გაგვიჯანურეს, მასეთი ის პრობლემა არანაირი არ გვაქვს.